Арам динаре бис нарчене бит дабинзуре бас. Ам слоганит, гаремос датсуис дхэстан дакавширебит Кутаиши акциям сулелоба гаимарта. Маши студентеби, мосавлеби, ахалгазрдеби да акциис организаторэби игэбднен монацилеобас. Сейчас каремо статуист гем, кутаиси с колебидан шеви крибет, тавалаге тави цедит ром цирети, таухмаре бодит буне безда, шегот анатулили буне бис, да субтаве баши, дрес кехла камо бодит, так ром халкс моутс одот ром, джоби ай, нан чанм тела данаг, да данаг уянун, каремо да тави цед буне ба. Проекты с мдинаре бинарчене бис гареши, субтар шави згва парглебши, мдинаре рионис санабиро золис да субтаве бис акция моецко. Монацилеебма мдинаре рионидан полиэтиленის ბოთლები ამოიღეს, ასევე გაიწმინდა მიმდებარე ტერიტორია. Дрес хути унисиари, гаремос датус сарта шорисо дре. Ам дрестан да кавширебит, чуен мравали акция да угегбет, кала кутаис масштабит. Тавари риониса напиро иго чуен туис, ак чават арит акция. Да ахловит атас ботламде пластики шева гроет, ромеса чем де гауит анта, да вахарис хепт, да чем де реализация зе гауит анта. Тавари месиджи ам дрис арис истром, рачели ба наклеби пластики мохтес гаремоши. Шевик рибет, ром мигвехеда, Если дритма и чуани буне бистуиса, далям бери адамиани, а надгурос буне бас хеб, чули са нагуянебс, тунца чуен амерти дрит шевесте битро, ескола перимовац эсригот, радган исе чуен мовихманот эс шангбади да, от чантеле биде ардава нагуянот буне ба. Дрес чем мосавлиетан етат, мовели так, дата. Ис проблеме би рад гаремус гачне, там на ми дрое пировеждес актуалури проблеме бия. Максималурат хтеба да дабинзуреба пластмассиса да сва да сва нарченебит гаремуси, гадавцкидат ჩვენი წული შეგვეტანათ და დღეს მივიღეთ ამ акციაში მონაწილეობა. Დავასუფთავეთ აღნიშნული ტერიტორია, მოვაწესრიგეთ. Დინარე შემოაქვს ბოთლები, აი ზემოთ რაჭალე ჩხუმიდან წამოღებული და აი ესენი ბავშვებმა იაქტიურენ და ამოასუფთავენ ყოველი ესენ და დასუფთავდა. Ორი თვის უკან კიდე ჩატარდა акция და მივესალმებით ასეთ акциებს მაყოფილი დაბჭი ჩვენაც და ალბათ მთელი ქალაქიც და უცლებელი წერს რომ ახალგაზრდებმა იგრძნონ ის რომ სუფთა გარემოში ვიცხოვროთ. Ცენტრალურ ბულვარში გარემოს დაცვის დღისადმი მიძღვნილი აქცია გაიმართა. სამხატვრო სკოლის მოსწავლეებმა გარემოს დაცვის თემატიკაზე საინტერესო ნამუშევრები შექმნეს. Ყველა გარემოს დაცვის დღეს აქვს თავისი თემა. დღევანდელი დღის თემა გახლავთ ჰაერის დაბინძურების საკითხები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გარემოს ჰაერის ზოგადად დაბინძურების ერთ-ერთი წყარო ასევე პლასტმასის ზოგადად ნარჩენები გახლავთ და გარემოს ერთ-ერთი დიდი პრობლემა ასევე არის ნარჩენებით გარემოს დაბინძურება და პლასტმასის ნარჩენებით დაბინძურება და ამიტომ ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ გვაქვს ჩვენი მესიჯი არა პლასტმასით მდინარეების დაბინძურებას, რაც მეტად მნიშვნელოვანი და აქტუალურია დღეს ჩვენი გარემოსთვის. გარემოს დაცვა ესაა ჩვენი შვილების მომავალი და საერთოდ ეს არის დედამიწის როგორც პლანეტის სიცოცხლის უნარიანობის დღე. Მოგეხსენებათ, ყოველი ჩვენი ქმედება გარკვეულ კვალს ტოვებს გარემოზე. Ამიტომ ჩვენი მიზანია, რომ რაც შეიძლება დავზოგოთ ის დედამიწა, ის ბუნება, რაც ღმერთმა გვაჩუქა, გვიბოცა. Დღესვე ბოტანიკურ ბაღში მოსწავლეებისათვის მოეწყო ეკოტური და დისკუსია გარემოს დაცვის საკითხებზე. Имисатвис, რომ სუფთა გარემოში ვიცხოვროთ, ბუნებას ნაკლები ზიანი უნდა მივაყენოთ. Მსგავსი სახის აქტივობები კი გარემოს დაცვის საკითხებზე მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას უწყობს ხელს.